ქართული ოცნების ახალგაზრდულმა მოძრაობამ სახელმწიფო კანცელარიასთან საპროტესტო აქცია გამართა. მოძრაობის წევრები მიიჩნევენ, რომ ბიძინა ივანიშვილის მიერ გადარიცხული 80 მილიონი ლარი არამიზნობრივად იხარჯება. ახალგაზრდული მოძრაობის ლიდერმა ცოტნე ზურაბიანმა განაცხადა, რომ კახეთში დაზარალებული თითო ოჯახისთვის სახელმწიფომ 1400 ლარი გამოყო. კოალიციის ახალგაზრდული მოძრაობის წევრთა გამოთვლით თითო ოჯახს მინიმუმ 4000 ლარი უნდა მიეღო. გოგ, ძალიან ლოგიკური კითხვა, საწავიდა ბიძინა ივანიშვილის მიერ გადარიცხული 80 მილიონი სახელმწიფო ბიუჯეტში. და მოუწოდებთ პრემიერ-მინისტრს, ახალ ფინანსთა მინისტრს, ეს თანხები მოახმარონ კონკრეტულად კახელი გლეხების გაჭირვებაზე და იმ უმძიმეს მდგომარეობის გამოსწორებაზე კახეთში და არა კოორდინატორების დამატებაზე ნაციონალური მოძრაობის ამორჩევლების მოსყიდვაზე და იმ პროპაგანდის გაგრძელებაზე, რასაც ესე უსირცხულოდ აგრძელებს მიხეილ სააკაშვილი. როგორც მოგეხსენებათ, 80 მილიონი იყო გადარიცხული დაზარალებული ოჯახების დასახმარებლად და გამოცხადა, რომ 1500 ლარზე მეც თითო ოჯახს არ აძლევენ. ჩვენი გამოთვლებით წესით 4000-5000 ლარი მინიმუმ უნდა გადაერიცხოს თითოეულ ოჯახს. ჩვენ გვაინტერესებს სად წავიდა ის 80 მილიონი და რატო არ ერიცხება ხალხს ის რისთვის, რაც საჭიროა.